my blessings, I feel like I'm falling. The birdie is back. Tell me I'm garbage, I'm going through something, that's why I ain't calling. Phone in progression, it's all that I wanted. The phone in affection, I summon and dub it. Cause I got problems on problems on problems on problems on problems on problems, I solve them. I run through the money, the pressure be calling. ვა, ძალიან მაგრები არიან. ტომას, შენც უნდა გაიკეთო ასეთი ბენდენა. აი, ყველა გაოცებულია. მოდი უფრო გავაოცოთ. I summon and dub it. Why you be all on my line about nothing? Why won't you go get you a dollar or something? Don't hang with a who lying for nothing. I see that we different, you riding, I dub 'em. I don't do discussions on bragging about hundreds. Don't go to your places, I know that they sunken. Don't call me your brother, I barely could trust you. I talked to a shorty, she bagging the bugging. And I'm ჩვენ ბანის გვიყვარს ცეკვა, ჩვენ ბანის გვიყვარს დასვენება, ბანის უყვარს შოკოლადი, მაგრები ვართ. გოგოებო, უკვე ყველამ იცის როგორი მაგრებიც ხართ. ახლა ები მოვა და ძალიან გაოცდება. დარწმუნებული ვარ გაოცების განიყვირებს კიდეც. მასკოტ, არ ინერვიულო, მწვრთნელიები აქ არ არის და სხვათა შორის ახლა დროა რომ წავისვათ პუდრა. მწვრთნელიები ვერ გაიგებს რომ საერთოდ ვერთობით. როცა ბანი ერთობა, გარშემო ყველა იღიმის. ხო, იღიმიან. ცუდია რომ კარგ ხასიათზე ვართ. გოგოებო, მასკოტი უბრალოდ ნერვიულობს, რომ ჩვენი ახალი ფორმა არ მოვისინჯეთ. მასკოტ, არ ინერვიულო, ყველაფერს გავაკეთებთ. ოღონდ ხვალ. გამარჯობა გოგოებო, მასკოტ, გამარჯობა. გოგოებო, აბა მოისინჯეთ ფორმები, ყველაფერი ისეა როგორც ვიფიქრეთ? გამარჯობა მწვრთნელოები. გოგოებო, მე ავხსნი ყველაფერს. მწვრთნელოები, გოგოებს და მე დღეს არ მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ მოგვესინჯა კოსტუმები, მაგრამ არ ინერვიულოთ, ხვალ აუცილებლად მივალთ. გოგოებო, ვპირდებით? გპირდებით? ხო, გოგოებო, მპირდებით, მაგრამ დღეს რატომ არ წახვედით? რამ შეგიშალათ ხელი? გუშინ მომწერეთ, დიახ, მწვრთნელოები, ხო, ყველაფერს გავაკეთებთ. გოგოებო, მიდით, სიმართლე თქვით. აა, კაფეში ვისხედით, ძალიან კარგ ხასიათზე ვიყავით, ბევრი დრო გვქონდა. ხო, გოგოები უბრალოდ კაფეში დიდხანს დარჩნენ და გამოსაცვლელად დრო აღარ ქონდათ. გოგოებო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარხართ, ზოგჯერ ისე მაღიზიანებთ და მალე ლედი ბანი კი არა, უპასუხისმგებლო ბანი დაგერქმევათ. მწვრთნელოები მენდეთ უპასუხისმგებლო ბანი არასდროს არ დაგვერქმევა. ყველაფერს თავის დროზე გავაკეთებთ, მწვრთნელოები. დიახ, მართლა ყველაფერი კარგად იქნება. გეგმა გვაქვს ყველაფერი გაწერილი, დაგეგმილი. ხვალ ყველაფერს კარგად გავაკეთებთ. მასკოტ, რამე თქვი? ხო, მათ ყველაფერი დაგეგმილი აქვთ და ყველაფერი კარგად ჩაივლის. იმედია. გოგოებო, ფრთხილად იყავით, ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. თუ გინდათ რომ ბაყაყებმა მოგიგონ. არა! მაშინ გოგოებო, ძალიან გთხოვთ, ყველაფერი მოაგვარეთ და ხვალ არ გადადოთ არაფერი, რაც შეგიძლიათ დღეს გააკეთოთ. მწვრთნელოები, დედაჩემი მითხრათ. ები, მე ჩვენი მეორე დედაა. კარგი, გოგოებო, როგორც გუნდის კაპიტანი, ძალიან მშვიდად ვარ, ამიტომ ხვალ დილის 8 საათზე წავალთ გავისინჯავთ. ეს უკვე სხვა ლაპარაკია, გოგოებო, ანუ ხვალ არ ვირბენთ? მაია, ამ წამს გითხრეს, 8 საათზე კოსტუმები უნდა მოისინჯოთ. კარგი, მასკოტ, კარგი. გოგოებო, გელოდებით სავარჯიშო ოთახში და იცოდეთ ბევრი არ ჭამოთ. კარგი მწვრთნელოები, გოგოებო. ჩვენ ბანის გვიყვარს ცეკვა, ჩვენ ბანის გვიყვარს დასვენება, ბანის უყვარს შოკოლადი, მაგრები ვართ. ვუ! ხო, მაგრები ხართ, მაგრამ ფრთხილად იყავით, ები არ დაბრუნდეს. მასკოტ, ნუღა წუწუნებ, მწვრთნელიები გველოდება, გოგოებო, წავედით. მასკოტ, ფრთხილად, სტაფილოს წვენზე არ დათვრე. გოგოებო, ისე ამ ვარჯიშებს აშკარად მე უფრო სერიოზულად ვუდგები. გამარჯობა მასწავლებელო მაიკ, ბარმენებო. აუ, მოვიდნენ ახლა კიდევ იტრაბახებენ. კარგი, მე მივხედავ. გოგოებო, მიდით ჩაუკვეთეთ, ოღონდ ახლა ტრაბახი არ დაიწყოთ. გოგოებო, თუ კიდევ რამე ისეთის გაკეთებას მოგთხოვთ, რაც არ არის მენიუში, მაშინ გაფრინდებით კაფედან. იცოდით, რომ უზრდელობა ბანის სკოლაში არ არის, კარგი? ხო, აქ იმისთვის ხართ, რომ მოგვემსახუროთ. საფულის გამოყენება მინდა. იანა, შეუკვეთე რაც გინდა. მეგობრებო, მადლობა, ძალიან კარგი იყო. არაფრის მასწავლებელო მაიკ. დაიწყო, გუშინ ახალი ჩანთახ გქონდა, დღეს ახალი საფულე. კარგი, ვსო, მალე შევუკვეთეთ. კარგი, მე მინდა მანგოს კარამელის პოპკორნი და მანგოს წვენი. ვაუ, ლეილა, ეს არსებობს? ჰა? მითხარი. მე თუ შევუკვეთავ, იარსებებს, რა თქმა უნდა. ლეილა, იცი რა, ჯერ მანგოს კარამელის პოპკორნი არც გამოუგონებიათ. ამიტომ ჩვეულებრივ კარამელის პოპკორნს მოგცემ. იანა, შეგიძლია რამე მარტივი შეუკვეთო? არა, აი ზუსტად ის მინდა, რაც მოვითხოვე. იანა? მე მინდა ლიმონის დესერტი, ლიმონის კრემით, კარამელიზირებული ლიმონით და ლიმონის შოკოლადით. უბრალოდ და უბრალოდ სიწყნარე. გოგოებო, ასეთი რაღაც ჩვენ მენიუში არც გვაქვს, ამიტომ ნახვამდის. მოიცადეთ რა? მთელი საფულე გვაქვს ფულით სავსე. გვინდა რომ რაღაც განსაკუთრებული შევუკვეთოთ და არ გინდათ რომ მოგვემსახუროთ? ვირთხებო, ცუდი ბიჭები წინ გაატარეთ. ჰუ, კალათბურთელები გადავრჩით. კალათბურთელებო, რა გინდათ? აბა ცუდო ბიჭებო, დღეს რა დავლიოთ? შოკოლადი. კარგი, ცუდი ბიჭებისთვის ოთხი ცხელი შოკოლადი გააკეთე. თქვენმა შეკვეთამ უნდა დაიცადოს. მომისმინეთ, რატომ გვეჭრებით? გიჟი ხარ სმაილ? თუ იანა და მე გავხდებით ცუდი გოგოები, მაშინ ცუდი ბიჭები დაიმალებით კუთხეში. და უკვე მზად ვართ, რომ ცუდი გოგოები გავხდეთ, კარგი სმაილ? მოიცა, თავი ღმერთები გგონიათ? სმაილ, იცი რამდენი ფული მაქვს სამსაფრულეში? და ის იცი რომ არ მატარდებს? კარგი, მორჩა ვირთხებო, გაგვატარეთ. პიცა, აი ეს ველოდებით ჩვენს განსაკუთრებულ შეკვეთას. ამათ რა დაემართათ? ფიქრობენ, რომ მაგრები არიან. პირველი შემთხვევა არ არის. არ მესმის, სადმე ლატარე ამოიგო, დადის და აქნევს ამ თავის საფულეს. გუშინ საერთოდ ჩანთით იყო მოსული. კარგი, ყურადღება არც უნდა მიაქციოთ, მაგრობისგან ძალიან შორს არიან. ისე ხო იცი, ყველაფერი მალე იცვლება. დღეს ვირთხები არიან, ხვალ შეიძლება მაგრები იყვნენ. კარგი, არა, აი ეს ოთხი ცხელი შოკოლადი გაგვიკეთე, ბევრი დრო არ გვაქვს. ხო, დღეს რადიკალური ცვლილებების დღეა. იმედი მაქვს კარგი. რას უყურებთ ლუზერებო? შუბლზე გვაწერია რომ ყველაზე მაგრები ვართ? წარმოიდგინეთ არა. იანა, ყურადღება არ მიაქციო, მათთან სალაპარაკო, არაფერი გვაქვს. ვირთხები ტრაბახობენ? ვირთხამ თავისი ახალი ჩანთა მოიტანა და ტრაბახობს. ხო, მიჩვეულები არიან, ყველაფერი ახალი უნდა გვაჩვენონ. ჯული. ვირთხებო, მეც ვიყიდი ხვალ ახალ პარიკს და გაჩვენებთ. ხო, ჯული, როცა შენი თმა არ გაქვს, რა თქმა უნდა, პარიკი უნდა გვაჩვენო. რას გულისხმობ ლეილა, ახლა თმა აქვს? მაგრამ ჩემსავით კარგი არა, დამღალეს. არა, ჯული, დაგმარხეს. შენ სხვა რაღაცა უნდა გეთქვა. ტომას, ვიცი, ხვალ წავალ, ვიყიდი iPhone 13-ს და შემდეგ აი ასე ვიტრაბახებ მთელ სკოლაში. მართლა? არა, გოგო, რა მართლა. ხო და ხვალ ისევ დაგმარხავენ. პიცა, აი ის ველოდებით ჩვენს განსაკუთრებულ შეკვეთას. ჯიჯი, ჩვენს მხარეს ნუ გადმოდიხარ, უკვე ვიცით რომ მაგრები ვართ. მეგობრებო, აბა მზად ხართ რომ დღეს მთელი სკოლა გავაოცოთ? კი, ამას ველოდებოდი, მაგარ შთაბეჭდილებას დავტოვებთ. მხოლოდ დიანასთვის. ბავშვო, რა გჭირს, რა ისევ დიანა? კარგი ხო, ახლა ჩხუბი არ დაიწყოთ. აი ის გველოდებიან. არა უშავს, დაგველოდონ და მერე წავლენ. არ წავლენ, პირიქით ცუდ შეფასებას დაგვიწერენ. არა, ეგეთი წიგნი არ გვაქვს. და სად არის? დავწვი. მეგობრებო, აბა. მეგობრებო, თქვენ უკვე გამოჭერილები ხართ. რომელს გირჩევნია დაურეკოთ, მასწავლებელ მაიკს თუ დირექტორს, რომელს უფრო მარტივად ეტყვით გაცდენაზე? შემთხვევით მოხდა, ჩვენ კი არ გვინდოდა, უბრალოდ ბზა კი დაიკარგა და ჩვენ მას ვეძებდით. მე დავიკარგე? ხო, დაიკარგე. კარგი, კარგია რომ ზაკი იპოვეთ, მაგრამ ეს პასუხი მაინც არ მომეწონა. გაკვეთილების დროს რას აკეთებდით? უბრალოდ ჯორჯ, აი ეგ არის, შემთხვევით წავედით მაღაზიაში და დავინახეთ ძალიან მაგარი კოლგოტი ბრჭყვიალა. ქერა, მოდი, ჩემთან ფლირტს ამ მომენტში მაინც ნუ დაიწყებ. ბრჭყვიალა იყო თვლებით, ულამაზესი. ა, იყიდე ხო? აბა მიდი მაჩვენე. ჯანდაბა. არა, ზედმეტად ძვირი იყო. კარგი, უკვე გასაგებია რომ იტყუებით. გომეშვებო, ძალიან დაგერხათ და თქვენც ასევე, დებილებო. ე, მოიცა რა დაგვიძახე? აქ დებილები ვინ არიან? ზუპ ახლა ჩხუბის დრო არ არის, ისედაც პრობლემები გვაქვს. ხო, თქვენ დაგერხათ და ახლა დირექტორს დავუძახებ. ბლონდი, მიდი შენ შეყვარებულს რამე უთხარი, თორემ პრობლემები გვექნება. არ არის ჩემი შეყვარებული, გამაგდო გოგოებო. ბლონდი, რამე გააკეთე, შენი შარმი გამოიყენე. რამე გააკეთე. რა, მე არ ვადარდებ. ბლონდი, რამე ქენი, თორემ ძალიან ცუდად წაგვივა საქმე. გამარჯობა დირექტორო, შეგიძლიათ რომ ქვემოთ ჩამოხვიდეთ. ჯორჯ, ერთი წამით მოიცადე, შენთვის ისეთი ამბები მაქვს, რომ დაეცემი. მართლა. არა, არც ახალი ამბავი მინდა და არც აქ დაცემა. ბლონდი, შენი გვჯერა. მოკლედ, ჯორჯ, ვიღაცამ დაპოსტა შენი ფოტოები საპირფარეშოში რომ ხარ და ძალიან ბევრი ლაიქი გაქვს და ახლა ვარსკვლავი ხარ, ჯორჯ. საპირფარეშოს ვარსკვლავი. ჯორჯი გაოცებულია. ორი წამი რა? მე ფოტოს ვინ გადამიღებდა? საპირფარეშოში ფანჯარაა და ყველას შეეძლო ამის გაკეთება. მოიცა, მაგ დროს სკოლაში მხოლოდ ფეხბურთელები და კალათბურთელები იყვნენ. კი, ზუსტად მაგათმა გააკეთეს, ამიტომ მათ უნდა ეჩხუბოთ და არა ჩვენ. ასე როგორ მოიქცნენ სირცხვილი? მოიცა, ეს სიმართლეა? ზაკ, სულელი ხარ, რა თქმა უნდა სიმართლეა. მეგობრებო, ძალიან სირცხვილია. ხო, ჯორჯ, მერე ახლა გაგუშვებ ჩვენ, გაგუშვებ? გამარჯობა ბაყაყებო, გამარჯობა ჯორჯ. ბაჭიებო, ისე თქვენი კალათბურთელები ძალიან თავხედები არიან. მგონი თქვენმა ბიჭებმა ჯორჯს საპირფარეშოს ფანჯრიდან ფოტო გადაუღეს. რა? რას ამბობთ? ჩვენი ბიჭები არ იყურებიან საპირფარეშოს ფანჯრებში, ხო? საინტერესო არ არის. ხო, ფოტო არსებობს და ძალიან ბევრი ლაიქი აქვს. კარგი, ჯორჯ, შენ გაუმკლავდი ამ ბანის, იმიტომ რომ მათი შეყვარებულები ცუდები არიან. ახლა ჩვენ წავალთ. ბანი, შეგიძლიათ ჩვენი ადგილი დაიკავოთ. გოგოებო, ჩემთან მოდით. გაოცებული ვარ ჯორჯ, მაგრამ ჩვენ რა შუაში ვართ, არაფერი გაგვიკეთებია. ახლა ვარჯიში გვაქვს. გონი გაუქმდა. გოგოებო, დირექტორს ვურეკავ, თქვენ ნამდვილად არაკომპეტენტურები ხართ. ჯანდაბა. ჯორჯ, ბანი ხომ არ გინახავს? ეპი, შენი ბაჭიები აქ არიან, შეგიძლია მოხვიდე. თან შენთვის ერთი სამწუხარო ამბავი მაქვს. გოგოებო, რა მოხდა, ჯორჯ, ახლა რა დააშავეს? მოკლედ, ვიცი რომ ეს გოგო ძალიან პოპულარულია და მისმა შეყვარებულმა და მისმა მეგობრებმა მე ფოტო გადამიღეს საავიაფარაშოში და ინტერნეტში დაპოსტეს. რა? მწვრთნელოები, წარმოდგენა არ მაქვს რაზე საუბრობ. და თან ჩემ ფოტოს ძალიან ბევრი ლაიქი აქვს, რაც ალბათ ნიშნავს, რომ დიანამ დაპოსტა. რა? ეგ ფოტო ნანახიც არ მაქვს. გოგოებო, ვინმეს გინახავთ? არა. ჯორჯ, სად არის ეს ფოტო? შეგიძლია გვაჩვენო? არა, მე არ მინახავს, მაგრამ ყველაფერი გომერშოებმა მითხრეს. კარგი, ყველაფერი გასაგებია, ჯორჯ. გოგოებო, წადით ივარჯიშეთ. ჯორჯ, ამ ბაყაყებს კიდე რომ მოусმინო, რავი, ჯერ გავუმკლავდი მაინც. ჯორჯ, ბაყაყებს არ მოусმინო, კარგები არიან ტყუილში. მგონი ძალიან გულუბრყვილო ხართ. კარგად, ჯორჯ, ვარჯიში გვაქვს. ეპი, ხო იცი რომ ახლა უკანონობის მხარეს ვდგები. ჯორჯ, ცდები, ბაყაყები არიან დამნაშავეები, უნდა გამოიძიო, მე ვარჯიში მაქვს. გოგოებო, რა მოხდა? მოკლედ, ჯორჯმა დაგვიძაბა იმაზე, რაც ჩვენ არ გაგვიკეთებია. ხო, ჯორჯი საპირფარეშოში იყო, ძალიან სასაცილოა. ვითომ კალათბურთელებმა გადაუღეს სურათი, მაგრამ მგონი ეგ უკვე ტყუილია. წარმომიდგენია ეს თუ სიმართლეა კალათბურთელებს როგორ გაუკვირდებათ. კარგი, გოგოებო, ვარჯიში დავიწყოთ. რა თქმა უნდა, გაოცებული ვარ ამ ახალი ამბით. ჯორჯი საპირფარეშოში სასაცილოა. ხო, ძალიან. სიმართლე რომ ვთქვა, არ მჯერა რომ კალათბურთელებმა ასეთი რაღაც გააკეთეს. კარგი, მიდით გამოიცვალეთ, გეყოთ ლაპარაკი. ნეტავ ამ ფოტოს ნახვის შესაძლებლობა მქონდეს მართლა რომ არსებობდეს. გოგოებო, ნუ ღარწელავთ, გამოიცვალეთ. კარგი მწვრთნელოები. დიმა, რა პრობლემაა? აღარ გინდა რომ მაკოცო? ლორენ, ბოდიში, მაგრამ შენი დიდი ტუჩები მაშინებს. დიმა, არ გესმის, ეს ძალიან მაგარია, ტუჩები გავიდიდე, მე მომწონს, ყველა სხვას მოსწონს. როცა ერთად ყოფნად დავიწყეთ, ამხელა ტუჩები არ გქონდა. თან ისედაც რაღაცნაირად მაშინებ, თითქოს ლორენი აღარ ხარ. მე არ ვარ ლორენი, მე ნამდვილი ლორენი ვარ. ლორენ, ხომ გითხრა რომ ეს არ გაგეკეთებინა, შეიძლებოდა დიმას შენ მიმართ გრძნობები გაქრობოდა. ზარინა, შენ ხო ტუჩებს არასდროს გაიდიდებ? არა. აი, ჩემი მის ბუნებრივი. დიმა, ისე იქცევი როგორც პატარა ბავშვი. კომპლიმენტი უთხარი ლორენს. ხო, ახლა მისი ხასიათი გააფუჭე. არა, ხასიათი გამიფუჭა. დადიან სკოლაში აქეთ-იქით და ერთმანეთს ეკითხებიან, ლორენის დაფლინგები დაინახეს თუ არა. დიმა, ამათ ტუჩები ჰქვიათ, რით ვერ გაიგე? არა, ლორენ, მე დილაობით კვერს ვჭამ ხოლმე და ჩემთან აღარ მოხვიდე, სანამ აქ ტუჩებს არ დაიფუშავ. გოგოებო, მე მგონა მოეწონებოდა. არ ინერვიულო, უბრალოდ დიმას არ ესმის შენი სილამაზე. მიეჩვევა, მართლა. უბრალოდ მარტივი არ იქნება. ფეხბურთელებო, გაიწიეთ, აქ ჩვენ სერიოზული სალაპარაკო გვაქვს. მოიცა, შენ ტუჩებს რა ჭირს? სმაილ, მითხრე რომ მაგარია. არა, ლორენს აღარ გავხარ. ჯანდაბა, ესეც ეგეთია. კალათბურთელებო, ბანი რანაირად არის თქვენთან, უგემოვნოები ხართ. კარგი ლორენ, მოდი აქედან წავიდეთ, თორემ კიდევ გაიცინებენ. ყველაზე ლამაზი ტუჩები მაქვს, ყველაზე მაგარი. მოიცადე, მართლა მოწონთ ამხელა ტუჩებით სიარული? რავი, როგორც ჩანს მოწონთ. მეგობრებო, აბა როგორ მიდის ჩვენი გეგმა? აბა მეგობრებო, მზად ხართ რომ ჩვენი გარეგნობით მთელი სკოლა გავაოცოთ? მე ამას ველოდებოდი. განსაკუთრებით გოგოების რეაქცია მაინტერესებს. ხო, ჩემი დიანა. მომისმინე ტიმურ, მოდი მე 200 ჯერაც გაგიმეორებ, რომ დიანა ჩემი არის და შენი გარეგნობის ცვლილება არ ადარდებს და არც გაოცდება. მეგობრებო, ისე ბაჭიები ყოველთვის გვაოცებენ ხოლმე, თავიანთი მაკიაჟით და ახალი ტანსაცმელებით. ხო, ჩვენ კიდე არასდროს ვაოცებთ, ამიტომ მართლა დრო იყო. გოგოებო, ახლა ჩემთან ვალში ხართ იმისთვის, რომ ამ სიტუაციიდან გამოგაძვრინეთ. ბლონდი, მართლა კარგად მოიქეცი, ხო? რა თქმა უნდა. ისეთი რაღაც მოიფიქრე, რომ საბოლოოდ ბანი დარჩა შარში. ხო, მაგრამ ჩვენ მოვიტყუეთ. რო გვითხრან ფოტო გვაჩვენე თუ რა უნდა ვქნათ? ვიტყვით, რომ ფოტო უკვე წაშლილია. ხო, შეეშინდათ და წაშალეს თქო. გოგოებო, უკვე ძალიან მაფრაზებთ. მასწავლებელო მაიკ, ყოველთვის ნაცრისფერი თაგვებივით ვერ ვიქნებით. ხო, ჩვენ ვირთხები ვართ. ბიზნეს ვირთხები და ამ სკოლაში ყველას უნდა ეშინოდეს ჩვენი. გოგოებო, თქვენ ადმინისტრატორები ხართ. მასწავლებელო მაიკ, ჯერ არ გავმხვდარვართ ცუდი გოგოები. ახლა ალბათ მასწავლებელი მაიკი მართლა აფეთქდება. I got problems on problems on problems on problems on problems. ღმერთო ჩემო, რა სიმპათიურები არიან. Left on my blessings, I feel like I'm falling. The birdie is back. Tell me I'm garbage, I'm going through something, that's why I ain't calling. Phone in progression, it's all that I wanted. The phone in affection, I summon and dub it. Cause I got problems on problems on problems on problems on problems on problems I solve them. I run through the money. ვა, ძალიან მაგრები არიან. ტომას, შენც უნდა გაიკეთო ასეთი ბენდენა. კარგი, ყველა გაოცებულია. მოდი უფრო გავაოცოთ. I summon and dub it. Why you be all on my line about nothing? Why won't you go get you a dollar or something? Don't hang with a who lying for nothing. I see that we different, you riding, I dub 'em. I don't do discussions on bragging about hundreds. Don't go. go to your places, I know that they sunken. Don't call me your brother, I barely could trust you. I talked to a shorty, she bagging the bucket. მეც მინდა ეგეთი კბილები. ვაუ, კალათბურთელები რა მაგრები არიან. ჯანდაბა ზუპ, ახლა შენ აღარ მომწონხარ. რას გულისხმობ? მეც მინდა კალათბურთელებისნაირი შეყვარებული. ხო, ჩემი ჯორჯი ასეთი არ არის. უკვე მე გავიგე. ამდენი ხანია მაგას გეუბნები. ვა, ვამაყობ ბაჭიების სკოლით. ძალიან მაგარი ბიჭები გვყავს. იანა, ვინ მოგეწონა ყველაზე მეტად? რომეო ალბათ. აუ მე ტიმური. ცუდი გოგოები უნდა გავხდეთ. გოგოებო, გაიგონეთ, ბაჭიების სკოლაში ყველაზე მაგრები ვართ. ბროვასტი, ეს შენზე არ იყო. ხო, კალათბურთელებზე თქვეს. იცი რა ბროვასტი, ხვალ შეიცვალე, ახლა აღარ მომწონს როგორც გამოიყურები. მოიცადე, მეუბნებოდი რომ მოგწონდა. ეს ადრე იყო. მეგობრებო, შეამჩნიეთ ყველა როგორ გვიყურებს? ხო, ალბათ იმიტომ რომ ჩვენ არარეალურად მაგრები ვართ. იმედია დიანა მალე დამინახავს. მგონია რომ უფრო მეტად შევუყვარდებით. დიმა, ჯობია ლორენს დაელაპარაკო. კოსტა, რატომ? მოდი შეხედე კალათბურთელებს როგორ უყურებენ. ზალინა, მე აქ ვარ. აი, ვის უნდა უყურებდეთ? ხო, კოსტია, რო რამე ეს ყველაფერი არ გაგიგია. ხო, კალათბურთელები, ნუ რა თქმა უნდა მაგრები არიან, მაგრამ ჩვენი ფეხბურთელები არიან ყველაზე გოგოებო, მაგრები. მათკენ მოიყურებით. ჩვენ შეგვიძლია რომ გვქონდეს ეგეთი საათები და ჯაჭვები. ხო, შეგვიძლია რომ გვქონდეს, მაგრამ არ გვაქვს. ხო, მართალია. ვა, ფეხბურთელების გოგოები გაკვირვებულები არიან. ბიჭებო, ფოტო შეიძლება? ხო, რა თქმა უნდა. აბა, კიდე ვის უნდა ჩვენთან ერთად ფოტო? შეიძლება? ზალინა, შენ თუ მათთან ერთად ფოტოს გადაიღებ, ჩვენ შორის ყველაფერი მორჩება. გოგოებო, ვარჯიში ძალიან კარგი იყო, მაგრამ ახლა არ მესმის სად არიან ჩვენი კალათბურთელები. ხო, არ ვიცი, დავავიწყდით. ლორენის ახალი ტუჩები ნახეთ? გოგოებო, დასხედით, ბანი მოვიდა. ჩემს ტუჩებზე იცინიან ისევ. და შენ ამაზე რას გააკეთებ? გვიკბენ, ჰა? მოიცა, კალათბურთელები ნახეთ? ხო, ვინმეს ჩვენი შეყვარებულები ხომ არ უნახავს? სადღაც დაიკარგნენ. კალათბურთელები ადგილზე არიან. გეგონათ დავიკარგეთ? ვაიმე? ბიჭებო, ძალიან მაგრები ხართ, ვინმემ გითხრათ ეს? რა გინდათ რომ ჩვენ მგონება დავკარგოთ? ჰა? დიანა, ეს ყველაფერი შენთვისაა. არა, დიანა, ამას არ მოусმინო. აბა რას ფიქრობ? ხო კარგად გამოიყურებით? გოგოებო, ყველაფერი თქვენთვისაა. ხო, იმისთვის რომ უფრო მეტად შეგვიყვაროთ. მასკოტ, შენი კოსტუმი ჯობია, ფუმფულაა. ხო. არ მჯერა, ნახეთ. გოგოებო, ისე გაკვეთილები უკვე დამთავრდა. რა გავაკეთოთ? ბიჭებო, თქვენთან ძალიან ბევრი სელფი გვინდა. ხო, და გვინდა რომ თქვენთან ერთად სადღაც წავიდეთ. ხო, კლუბში უნდა წავიდეთ დღეს 100%-ით. მე და მასკოტი ხომ არ დაგავიწყდით, ჰა? ისე გაოცებულები ხართ, ჩვენც მოვდივართ კლუბში. კარგი. გოგოებო, კლუბში ხო არ წავიდეთ? ნასტია, შენთან ერთად ცეკვა მინდა. კნობა, დღეს ყველა შენ შეყვარებულს შეხედავს. სმაილ, ძალიან მაგარი ხარ. ლორენ, დღეს ჩემთან ერთად კლუბში წამოხვალ? კი, მოვდივარ. ლორენ, შენი ტუჩები საოცრებაა. გვიანია სულ ლელო. არა, ეგ თუ კლუბში წამოვა, მაშინ ჩვენთან ერთად ვეღარ წამოხვალ. წავედით? ბოდიში ლორენ, მაგრამ კლუბში ვეღარ წამოხვალ. რა? ახლა ვინაა დამფრინგი? კარგი ბიჭებო, წავედით, ოღონდ ეს კბილები მოიხსენით, არ მესმის რას ლაპარაკობთ. არა, მირჩევნია ასე ვლაპარაკობდე და კარგად გამოიყურებოდე. კარგი, მაშინ წავედით კლუბში. ბავშვებო, ნახეთ რა მაგარი შეყვარებულები გვყავს, როგორ შეიცვალნენ. კარგი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა წავედით. კარგად!